16 წელი სცენაზე და უამრავი თაყვანის მცემელი, ეს მარტივი ნამდვილად არ არის, კარგი мама, კარგი ქმარი, კარგი შვილი და რაც თავარია ძალიან კარგი მომღერალია ჩვენთან სტუმრად, აჩიკო ნიჟარაძე. სანამ აჩიკო შემოგვიერთდება, სანამ აჩიკო, სად არის აჩიკო? მოვა აჩიკო ძალიან მალე. მოემართება ჩვენ. აჩიკო მოვა, ამან საწავა. მოვიდა, მოვიდა, მოვიდა. მადლობა. ილაპი გერაიკო გავიტანე, გამოიწვია, ვინდრევოდა სულს ჩვენი ალალი. დაჯექებო. როგორ ხარ? კარგად, კარგად და ძალიან მიხარია ამდენი ჩემი მეგობარი და კოლეგა და ხელოვანი ადამიანები. ჩვენს მიხარია შენ ყოველდღე. გილოცავთ ეთერს და ყველაფერს ერთად გილოცავთ, მოკლედ ახალ წელს შობას. დიდი მადლობა, გავიარე, დიდი მადლობა. კი, ვიციო, გაიარე, მაგრამ მე ხარ გილოცავთ ჩვენ. რაღაც გეგმები გაქვს, სიახლეები გაქვს. რაღაცები გაქვს ბევრი. არ ვიქნებით ორიგინალურები და ჩვენც ამ შეკითხვას დაგისვათ. რა თქმა უნდა. კი ბატონო, გეგმები ნამდვილად მაქვს. აი 10 დღის მერე ქუთაისში მართავ ლადო მესხიშვილის თეატრში კონცერტს ჩემს კოლეგასთან ერთად, ნათია პერანიძესთან ერთად. კონცერტმეისტერი მარიკა ოსიტაშვილი. შვენიერი ამბავი. ეს ქართული სიმღერის ამბავი. მე ადელი არ არის. პასაჟიერში როგორია დიდი პასუხისგებლობა და ხურდებოდი. ეს ვიქვენზადებოდი რომ ეს შემოვარდ ხურდებოდა ამხელა საგინაშვილის მერე მე შემოვარდა. შემოვარდა. განაერად არ გამოვიდოდა ეს რომ შემოვსული. ხელს წევდნენ და დაიღალა კაცი. იქ თელი სამსახური ერთად უწევდით ხელს, მაგრამ არაფერი არ გამოვიდა. თუმცა გული რო არ დაგწეს ჩვენ ცოტა ხარ ფინალისტები პატარა სიურპრიზი გვექნება შეთვის რახან იმაში ივორჩიშა ცეკვაშიც უნდა ვავარდო. აი ყველაზე კარგად გამომდის. ჩვენ ხვენი ამ სიმღერის მერე რაც შეეხება ნუ კონცერტი გასაგებია 10 დღის შემდეგ აიმატება ადომეს ხშვილის სახლში და კარგიში და კიდევ რამე ხომ არ გაქვს ისეთი ნუ ემზადები რა თქმა უნდა სოლო კონცერტის ეს იმედია დაგვპატიჟეთ ბატონო აუცილებლად აბარა ეს ჩუმად არ გაივლის ეს ამბავი ხმაურიანად ჩაივლის და შემოდგომისთვის ვაპირებ სოლო კონცერტის მართვას. რა თქმა უნდა, მზადება ამ ეს მოსამზადებელი სამუშაოები, რასაც ქვია, დიდი ადართული კი და ძალიან დიდ ენერგიას მოითხოვს. რა თქმა უნდა, მე დავხარჯავ ამ ენერგიას, რომ ის კონცერტი პირველი ჩემი სოლოგასრის ფათაშორის ჩება, იმიტომ რომ მაინც ენერგიული ადამიანი ვარ. ეს ფათაშორის მე მინახავს შულთან ერთად მოდის ხოლმე კონცერტებზე და ის იმას აკლებულია კულისები და ნუ ყველა დაღეჭილებული და ასე შემდეგ. კი, ნამდვილად. აკარები ვიღავით ჩვენს ერთმანეთს შეხვდეთ მაშინ არც მე მყავდა ბავშვი, არც ის და იქიდან მე გამოჩნდა როგორი ენერგიულები ვიქნებოდი. ჩვენ რო ერთმანეთს შეხვდეთ მე ვიყავი თვითონ ბავშვი. მოკლედ აჩიკოს ჩვენ რა თქმა უნდა სიმღერის გარშემო. რა საინტერესო შეხეს აუცილებლად გიმართა. სოლო კონცერტისთვის ცოტა ცეკვის დეტალებიც ასე თქვა შევაღწევი. არა, გაჭირდება და რეპეტიციას გაივლით ჩვენ. ჩვენ მიკროფონი და გადაინაცვლეთ ჩვენს იმპროვიზირებულ სცენას. აბატონი მაცაცოს ეპისკვერადის სიმღერა, რომელიც ახალი გაკეთებულია და დავით მაზანაშვილი. პრემიერა გვაქვს ესეთი. კი, კი, კი. ოსტალიონისთვის სპეციალურად აჩიკო ნიჟარაძე. არანჟირების ავტორი დავით მაზანაშვილი. ინდირას რო ჩვენს გვერდით იყოს, არ შეიძლება? ჯერ მოუშვი დაჩიკოს და მერე უკვე ინდირასთან ერთად აღარ გავხდები. ფეკვის რა მოგახსენდა? სიმღერით გიმღერებთ. სად ვერ ხვდები სიყვარულზე მღერის ჩვენი ვერ ხვები შემოვიბლი თბილისის ქუჩებს და სადმე შეხვდები სად და მიცა ღერის სიხარულისგან მე გიდამწვარი ვარ სიღვარულისგან ქუჩა ქუჩა გეძე ვერსად ვერ ხვდები სიღვარულზე მღერის ჩვენი ვერ ხვები ის ქუჩებს და სადმე შეხვდები
სიყვარული და სიყვარული ვიქნებით. კი, მადლობა, შენ არჩილო ესეთი სიყვარული გაუწია.